Tutu litrom kartul show business simaze metad ujers vidre sakartvelos saphegburto nakreps shegedavebit. Musikaluri dajildoveba Mega, romlis organizatorits Beso Chubinidzea, ager ukve 15 tselia daughalavat stilobs kartuli show business gamotsotskhlebas. 5 dekembers Art Hall-shi ert scenaze tavs zveli da akhali taobis varsklavebi, natsnobi tu utsnobi sakhebi igrian. Мецаде ჩვენ ბომბეზურობას, თქვა საქართველოს ფარგლებში რამდენად გამოგვივიდა ეს მაყურებელმა შეაფასოს, ყოველ შემთხვევაში რაღაცებით მაყოფილი ვარ, რაღაცებით უმაყოფილო, მაგრამ საბოლოო ჯამში მთავარი ის არის რომ Mega მე-15 წელია წლის შაუგდებლად მუშაობ. Mega 1999 წლიდან მოყოლებული ტარდება. იმ დროიდან როცა ქვეყანაში არაფერი ხდებოდა, მაგრამ შოუ ბიზნესში სიცოცხლე ჩქეფდა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ესტრადას ღრმა ძილით ძინავს, დაჯილდოვებას მაინც ჰყავს თავისი ფავორიტები, რომლებიც წლებია ისევ მოთხოვნად შემსრულებლებად რჩებიან. Арс დიდი მომღრალი არა ვარ, არ დიდი მსახიობი ვარ. ჩვეულებრივი ხალხი მიყვარს უბრალოდ და ეგ არის. და ალბათ იმიტომაც იმაყოფოთ, იმათაც უყვარვარ. ზაში ახედე რამაზია ვარსკვლავდა წვენა. ზაში ახედა ვარსკვლავ წვენას უყურა. შემდეგ სიმღერა დაწერა და ვარსკვლავად იქცა. ის კვლავ წლის პოპულარულ ავტორ შემსრულებლად რჩება. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნის მიღწევები პანჩოს შემოქმედებას არ ეტყობა, ეს უკანასკნელი მეგას რჩეულთა სიაში მაინც შედის. როდასაგურველი არის ქალკის სიყვარული და ძალიან დიდი მადლობელი ვარ არაჩვეულებრივია რომ ესეთი გონიძებები ტარდება და რაც უფრო ხშირად მიუკეთესი იქნება, რაც უფრო მეტი ხალხი მოვა, მით უფრო კარგი იქნება. ის ვოკალისტ ქალად და კაცად სოფო და ბორის ბედიები დასახელდნენ. წლის ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა გახდა. წლის ნიჭიერის სტატუსი კი ფეხმოტეხილმა ნუცა ბუზალაძემ დაიმსახურა. გარდა იმისა, რომ ამ უკანასკნელმა წელს იურმალაზე გამარჯვება მოიპოვა, ნუცა მაყურებელი თავისი ცეკვის ნიჭითაც მოხიბლა. ველი Mega ჩემთვის და ძალიან ბედნიერი ვარ, მართლა ძალიან მინდოდა ამ ცერემონიაზე მოსვლა და ამიტომაც ესეთი ყავარჯრებითაც მოვახერხე რომ მოვსულიყავი და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ესეთ მაგარ ნომინაციაში გავიმარჯვე. წლის დუეტის სტატუსი ორ ახალგაზრდა შემსრულებელს, ოთიკო ანდრიაძეს და ოთო ბერიშულს გადაეცათ. მათი ტანდემის პოპულარობაზე YouTube-ის რეიტინგიც მოწმობს. ეს არის სტიმული ჩვენთვის ახალგაზრდებისთვის რომ კიდევ შექმნათ ახალი რაღაც გავაკეთოთ შოუ ბიზნესის და პროფესიონალური საშუალება თუ არ არის არის იმ ხელოვნების დაფასება, რომელსაც ჩვენ ახალგაზრდები ვაკეთებთ. ჩვენი შოუ ბიზნესი უკვე იმდენად არის გათავხედებული, რომ ზუსტად ესეთი დაჯილდოება ეს უნდა გახდეს სახალხო, რომ მათ ეშინოდეთ, რომ წლიდან წლამდე მათ ხალხი აირჩევს, კარგად იმღერა, ცუდად იმღერა, კარგი სიმღერა დაიწერდა. მე ვფიქრობ, რომ მომავალ წელს ფორმატი უნდა შეიცვალოს და უფრო სახალხო უნდა გახდეს. ზოგისთვის პატივია, ზოგისთვისაც სასაცილო. თამამად გეტყვით, რომ 15 წლიანი ისტორიის მატარებელი ღონისძიება ყველასთვის პრესტიჟულთან ნამდვილად არასოცირდება. განსაკუთრებით კი იმისთვის, ვისაც წლის სირცხვილის სტატუსი არ გუნეს. ზემოთ ხსენებულ კატეგორიაში ეგრეთ წოდებული გამარჯვებული ერეკლე დეისაძე, სიმღერით რაც მამას უნდა გახდა. ვერ გეტყვით, რომ ორგანიზატორებმა ენერგია სიმღერის ზუსტი სახელწოდების გაგებაზე დახარჯეს. უბრალოდ ადგნენ და ნამუშევარი სასირცხოდ შერაცხეს. რეაქცია ძალიან კარგი მქონდა, იმიტომ რომ მაგ ხალხისგან ესეთი ჯილდო ძალიან დასაფასებელი და ისეთია სასიამოვნო, იმიტომ რომ მაგათ მე რამე მომცენ ეგ პირიქით გამიტყდება, ხდები? ის ადამიანები მაჯილდოვებენ, რომლებიც ამ სიმღერის ადრესატები არიან, ანუ ახვარი მამები. ახოდო ძალიან კარგი იყო ის, რომ თვითონ სიმღერის სათაურიც კი არიციან, რაც მამას უნდა და რაც ყველაზე მეტად მოხდათ, ეს ახვარი მამა, ეს ფრაზა გამოიტანეს და ნომინაცია დაარქვეს ეგლესაძე ახვარი მამა. წლის სირცხვილის ნომინაციაში ერეკლე დეისაძის გამარჯვებას მუსიკოსისა და მწერლისგან სოციალურ ქსელში მრავლის მთქმელი სტატუსი მოჰყვა. თქვი კიდევაც და დავწერე, რომ რაღაცნაირად იმდენად ნაფტალინისუნი ასდის ამ დაჯილდოებას, ცოტა განიავება არაცხენდათ, მაგრამ
იდერთ ხო გავიმეორებო დაუფსი მეგაზე და იმ წითელ ხალიჩებზე რომლებსაც დატანტალებდნენ ამ დაჯილდოების დროს რა. მოკლედ მეგა რომ American Music Awards არა ფაქტია, მაგრამ ვერც იმაზე შევთანხმდებით, ვისი ბოსტანია უფრო მწვანე. გემოვნებაზე დაობენ და იდავებენ. თავარია ეს დავა ხელჩართულ ბრძოლაში არ გადაიზარდოს.